ფოთში, მალთაყვის, უბანში, კორპუსში, მცხოვრები, დევნილები, სასმელი, წყლის, ხარისხსა, ტარიფს, აპროტესტებენ, მათი განცხადებით, ყოველდღიური მოხმარებისთვის, მინი-სატუმბი, სადგურების, მეშვეობით, არტეზიულ, წყალს, მოიხმარენ, ტარიფს, საერთო, დადგენილი, წესით, იხდიან. ადგილობრივებისურვილია, მათი კორპუსების, წყლით, მომარაგება, ცენტრალური სისტემებიდან მოხდეს. ფოთში საკრებულოს თავმჯდომარის მოწვლის ლაშა ბერაიას განცხადებით, ამ საკითხთან დაკავშირებით მოლაპარაკება წყლის კომპანიასთან უკვე მიმდინარეობს. წყალი გვაქვს რაღაც საშინელება. წყალი არის რაღაც ზეთიანი, ზოგჯერ სალიარისუნი მოყვება. თანხას ვიხდით 55 თეთრს, ვერ გაარკვიეს ვის ეკუთნის, როგორ არის, რა არის, ხან გვაქვს, ხან არა გვაქვს ეს წყალიც. სოციკები აღენია, წყალი მოდის თუ არ მოდის და თუ არ მოდის უფრო მეტი უბედურებაა. მეც წერს სოციკები. ასეთი სიტუაცია და სასმელი წყალი უბრალოდ უხარისხოა მათი მტკიცებით. ჩვენ ფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა შემოწმდეს ლაბორატორიულად და იმ შემთხვევაში თუ დადასტურდება ეს, რომ მართლაც უხარისხოა და უვარგისია სასმელად, ამ შემთხვევაში ვალდებულება უნდა აიღოს მის გამოსასწორებლად, ვინც გააკეთა საერთოდ ეს, ესე ვთქვათ, სატუმბი.